ვერაფერი ვერ გავყიდე დღეს. აი შენ მათხოვა რომ ჭირი შენ, ჭირი. რა იყო? გაუმარჯოს. გაუმარჯოს. რა და გამოვლე კედელი და ფული არ მომცა, უნამუსო ეს. დღე და აი რა ცხოვრება დადგა. ხე გულის გადახდა. მთავრობას რა უთხარი მე? გულის გადახდა. აქ უნდა ვიდგე მე? აქ უნდა ვიდგე მე? ასეთი ცხოვრება აქ უნდა ვიდგე ორი მაქვს დამთავრებული 8 კლასი. ორჯერ დავამთავრე. აქ ვდგავარ დღეს. მე რა მაქვს დამთავრებული არ იცი შენ. ხო. რა მაქვს დამთავრებული? არავინ არ იცის მე რა მაქვს დამთავრებული. არავინ. იცი შენ? რა გაქვს დამთავრებული? არავინ არ იცის მე რა მაქვს დამთავრებული. რა ვდგავარ, ამ მთავრობას რა უთხარი მე? ამ მთავრობას რა უთხარი? მთელი ახალგაზრდობა ვინც კი რამე ინტელექტი ქონდა, ყველა წავიდა ინგლისში. ზოგი ოქსფორდში ისწავლა, ზოგი ამერიკაში, რა ვიცი. სხვათა შორის მე ამას წინ უსმენდი ბატონი მარკ კოვალენკო იყო გამოსული და საქართველოს აქ ისეთი გეოპოლიტიკური მდგომარეობა რომ მან თავისი შეუძლია გადაწყვიტოს თავისი იარსებო და უამრავი სამუშაო ადგილი შეიძლება და აი ეს ქართული ინტელიგენცია და ციკლოვკას რომელი აკეთებს? ციკლოვკა. ციკლოვკა გადარჩა, ციკლოვკა აქ არა ვარ. დასწრებაზეა ყველაფერი. დაგასწრე, გენაცვალე. ხო, მე პროფესორის გალესილი მოწონს და მე გენაცვალე წელებზე ფეხს ვიდგავ, გენაცვალე და ასპირანტის გალესილი კი არ უნდა. ხო, შენ შენ დამთავრე? ხო, ასპირანტურა დავამთავრე. შენ არ იცი მე რა მაქვს დამთავრებული. ხო, არ ვიცი. არავინ არ იცი. არ იცი. არა. აბა? ასე. ა? აბა? სამი წელი ვიყავი ინგლისში. წასული იყავი შენ. ვიყავი წასული, ინგლისში ვიყავი, თვითონ ინგლისში. აა, ინგლისში, შიგ ინგლისში იყავი? ინგლისში ვიყავი თვითონ ახლა. აჰა. ხო და დღეში მქონდა 200-300 ფუნტი სტერლინგი ხელფასი. დღეში? დღეში 200-300 ფუნტი სტერლინგი მქონდა ხელფასი. ოჩახ. მაგრამ მაინც წამოვედი. რამ ჩამოგიყვანა 300 ფუნტის რაც არის რო ქონდა? რამ ჩამოგიყვანა? ვასო მარტო ფული არ არის ყველაფერი. სულიერი საზრდო ხო გინდა? მართალი ხარ. აბა მობრძანდით. გამარჯობა გამარჯობა. გამარჯობა. სანტექნიკის გაკეთება მინდა გენაცვალე და კი ბატონო, კი ბატონო, არ არის პრობლემა. რა, სანტექნიკა რომელია? სანტექნიკ ტრუბები როა? ტრუბე არ არის, კი ბატონო, არ არის პრობლემა. თუ შეგიძლიათ და აი როგორ მოვლიგდები? კი ბატონო, ბევრი არის. არა, არა, ერთ საათში, სულ ერთ საათის ერთ საათში. მაშინ 50 დოლარი დაგიჯდებათ. როგორ გეკადრება გენაცვალე 50 დოლარს საათში მარტო მე ვიღებ და ეხლა რაღაცა ხო უნდა დამჭეს თვითონ და რას ლაპარაკობ შენ? არ ავიღებ შემთხვევაში, სულ არ მინდა ის სანტექნიკა ვიქნები ისე. რა პრეტენზიებით მოდიან ვერ გავიგე? ამან არ იცის მე რა მაქვს დამთავრებული. რა გაქვს დამთავრებული? არავინ არ იცის. არავინ იცის მართლა. აბა მოდით, მოდით. კაი მანქანა იყო შენ ყურე არ გააჩენ. შენ მაინც აბა მოდი, პარკეტი! პარკეტიო! ნაღდი ვაგებ, ვაპრიალებ პარკეტს, მასტიკას უსვებ, ქეჩით მოგიპრიალებ, არ გინდა? არა ხო შენ. ისა ციკლოვკა! პარკეტი ციკლოვკა, პარკეტი ციკლოვკა! არავის არ უნდა ციკლოვკა, კარგი. ციკლოვკა ხო იცი რომელია ციკლოვკა ის რო არის? ბურბუშელას რო ტოვებს, ხო? ბურბუშელას არ მინდა ბურბუშელა თქვენი იყოს. მოდით. ყურე არავის არ უნდა. ჰა, სანტექნიკა! რო გეუბნები ტრუბები. სანტექნიკა, მოდი ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ჩქარა სანტექნიკა იაფად, 5 ლარი კვადრატული სანტექნიკა. არავის არ უნდა. არა, კაცო. აბა, ბოლნისამდე 52 კილომეტრი არის თუ არა? აბა, ჰა. აბა, იტყვით, ჰა. 52, არ, არ ჩემი, არ ჩემი. არა, არ უნდა. მოდი, მოდი წაგიყვან. აგე, კაი კაცი, მოდი. კაი კაცი, მოდი. მოდი. მოდი, მოდი, ა წაგიყვან. არ გინდა? არ გინდა. რა დრო დაგვიდგა? რა დრო დაგვიდგა? რა მინდა აქ უნდა ვიდგე მე ახლა? ო, მე უნდა ვიდგი აქ, ჰა? შენ კაი მე უნდა ვიდგი აქ, ჰა? ამ ხელა კაცი, აქ უნდა ვიდგე, ამ მთავრობას რა უთხარი? ამ მთავრობას რა უთხარი? აქ უნდა ვიდგე მე? აბა სად უნდა იდგე? მანდ უნდა ვიდგე მე? დადექი ბატონო. აბა? რას ვერ ამ მთავრობას მოვედი ჩემ ადგილზე. დიახაც, აბა? რა ვქნა, არ ვიცი. ესე იგი ორი აგური უნდა მეკავოს ხელში. ორი. ორი აგური და მესამეს უნდა ვეძებდე. მესამეს. მესამეს რატო უნდა ეძებდე? რატო და ის ლოჯი მაქვს გამოსაშენებელი. დამიწყდა ცოლ-შვილი მშიერი კი არა და სიცივე. ვიცემ იმას. 5 ლარი რომ მქონდეს მაგის მეტი რა ვიცი. მე კი არა ზაური. რა ვქნა? და ამოაშენე. ნეტა ვიღაცა გამოივლის და რაღაცა მომისმინე. ჰა. მომისმინე, მე მაინც ახლა ახალი ვარ აქ. ხო და აი პარკეტის დაგება. ხო. და ციკლოვკა რამდენი უნდა მოვთხოვო? ეხლა გეტყვი რა არის, უყურე? მოხვეწა. ქართულად მოხვეწა. მოხვეწა. ციკლოვკა მოხვეწა. მოხვეწა. წა, მოხვეწა. ესე იგი, თუ სადილს გაჭმევს? სადილს თუ გაჭმევს? სადილს თუ გაჭმევს, ესე იგი 300 ლარი. 300 ლარი. 300 ლარი უნდა უთხრა. თუ არ გაჭმევს? ხო. 20000 ლარი. მე ამ ხელა სხვაობა რა ამბავია ახლა ვითომ? გენაცვალე, როდესაც მუშაობ, ახლა მე გარჯით რო ვლესავ კედლებს, ეხლა იკრა თუ არ ვჭამე მე იქ. 1-2 კილო იკრა, შავი ცალკე, წითელი ცალკე. თან ეხლა მერე ორგანიზმი ითხოვს თაფლი, ტვინი რო გახსნას თაფლი ხო გინდა? ასე ლესვას ტვინი. რას ამბობ? 1600 წლის თუ არ დავლიე ბურგუნდიული 1600 წელს გამოშვებული ბურგუნდიული ღვინო, ნიკა. როგორ გეკადრებ? ხა თან ეხლა ტელევიზორს მე რო უყურებ, მე თუ არ არის პლაზმური. ხო. პლაზმურის თვალებს მტკენს იმას. ამას კი უნდა 20000 ლარი გენაცვალე. თან კაი ტელევიზორს უყურებ. უნდა, თან ფილმები ხო გადის ალანიას უყურებ მე სულ. ფილმებს თუ უყურებ, საქმეს როდის აკეთებ, კაცო? რეკლამების დროს. რეკლამები რო გადის მაგ დროს უცებ გალესავ всё. ხო, რეკლამების დროს. ისე კარგია, კარგი ცხოვრებაც. კარგ ცხოვრებას რა ჯობია, რა ჯობია. აი წარმოიდგინე მაგარი, ეს რომ მყავს მანქანა, აი ვილა რომ მაქვს, ვილა. ვილა გაქვს? თეთრი რომ მქონდეს კაცო. ვილა თეთრი ვილა რო ასე და გარეთ რო ის არის, რა ქვია? ქალები ჯერ სავსე ქალები მე და შენ ვარ. მე ბატონო მე და შენ ვილაში, ვილაში ქალები სავსე და გარეთ რო ის არის აუზი. აუზი. აუზი და თეთრი ის როა კაფელი შიგნით გამოკრული და რო ჩამოვარდნილი რო შევესევით მე და შენ. უშე გენაცვალე. თაბაშირი. თაბაშირით რო არ ჩამოვარდნილი. მარტო თაბაშირი, მარტო რო არ არის. აბა რა. მარტო თაბაშირი. და მერე ის წყალი რო არის, წყალი და წყალი რო სუფთა. სუფთა წყალი კამკამა და ასე ირგვლივ რო ის არის ბოშის დრელები დამჭობილი ასე. ბოშის დრელები სულ. მოიცა აუზის გარშემო ეს ბოშის დრელები თუ მთელ გარშემო დაჩაგრა. სულ არის გარშემო გვაქვს საშუალება იყოს დამჭობილი ბოშის დრელები ასე ყველგან. სულ? სულ. ნაღდი ბოშის დრელები! ნაღდი ბოშის დრო ამ ხელა ისე დიდი სვერლოები რო აქვს. სოკები? სოკები ნაღდი სოკები რო არის? დაღუპული რო არის? ხო, აი ძირში რო არ ისეთი აუ. ძალიან მაგარია. გამარჯობა მონაწილეებო. გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი და მწაცს ჩემს სახლს ეშინა სარკმელნი გამიდიდოთ, რადგან მისგან უფრო მეტნი სხივი და სითბო იფრქვეოდნენ სისანი. და ჩემს სახლსა შინა მინდა რემონტი იგი უცხოსა თემისასა ევროპულად წოდებული. ქალბატონსა შინა ჩვენსა ტვინსა ამდენ ტვინსა ვერაფერსა გავგებ. ცოტა დახვეწილი ქართულით. მოხვეწილი ციკლოვკა, ცოტა ციკლოვკა. რა გნებავ? ციკლოვკა, კარგი ტვინსა ჩვენსა მოხვეწასა შინსა. შინსა. რა გნებავ? კაცო, რა ვერ გაიგეთ, ესე იგი ციკლოვკა მინდა ეს წიაშკა და კარაკოშკის გამოცვლა, რა ვერ გაიგეთ? აა, კი ბატონო, მასე არ არის პრობლემა, ქალბატონო, გავაკეთებთ. არ არის პრობლემა, და თან ცემენტი მაქვს ასატანი მე-12 სართულზე და ამისთვის დამჭირდება მე ერთი კაცი. ერთი რომელიც ერთი წუთი. ვაცალი ახლა კარა მჭირდებაო ცემენტი შინაო და ვერ იცი. ვაცალი ცემენტზე ერთი აგერა ვარ ქალბატონო მე. პრობლემა არა. გადაწყვიტეთ თქვენ პრობლემა არ არის კაცო მე ქალბატონო ცემენტი არ არის პრობლემა. კაცო მე წავიღებ. ვაცალე კაცო შენ ბატონო ცემენტი არის ასატანი? მე აგერ ვარ, აგერ ერთი კაცი. რატო არა? დაისა ცემენტი მე ამა კაცო. მე არა, შო ჩემია, ჩემ შო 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 მე ვაი, წამოდი! მუსა შინა ჩემსა ტვინსა. კომედი შოუს წარმოგიდგენთ ყაზბეგი. თბილისი.